Მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას. Და პირველ რიგში მივესალმები ქართული ოცნების დამფუძნებლებს, ჩვენს პარტნიორებს, მეგობრებს, რომლებმაც ეს სერიოზული საქმე ერთად წამოვიწყეთ, დღემდე მოვიტანეთ და საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებამდე მივიყვანთ ჩვენს წამოწყებას. Დღეს 2012 წლის 21 თებერვალია. 1921 წლის 21 თებერვალს დამფუძნებელმა კრებამ მიიღო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუცია. ეს იყო პირველი გაცხადებული ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოზე. ეს ოცნება გაცხადდა იმ პირობებში, როდესაც საქართველო პრაქტიკულად უკვე ოკუპირებული იყო რუსეთის არმიების მიერ. ბრძოლები კოჯორში მიმდინარეობდა. მაგრამ მაშინ ჩვენს წინაპრებს, ადამიანებს, რომლებიც სწორედ სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობით იყვნენ გამსჯვალული, არ უთქვამთ, რომ რა დროს კონსტიტუცია და კანონებია, რა დროს დემოკრატიაო. სწორედ მათმა ასეთმა ქმედებამ, სწორედ ხალხის ნების გამომხატველმა, თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებით არჩეულმა, სწორედ მრავალპარტიულმა ორგანომ შეძლო ერთიანი ქართული ოცნების გაცხადება. მას შემდეგ მრავალი ათეული წელი გავიდა. ძალიან ხშირად, ძალიან ბევრჯერ ჩვენს წინაპრებსაც ჰქონია განცდა, რომ საქართველო სულ უფრო და უფრო შორდებოდა ამ ოცნებას. მაგრამ იყო მომენტებიც, როდესაც ყველას ჰქონდა განცდა, რომ ბოლოს და ბოლოს ეს ქართული ოცნება, დემოკრატიული, თანამედროვე, ცივილიზებული, ევროპული სახელმწიფოს შექმნის ოცნება, ბოლოს და ბოლოს რეალიზდებოდა. ასე იყო 90-იანი წლების დასაწყისში. ასე იყო 2003 წელსაც, როდესაც ბევრი ვთვლიდით, რომ ბოლოს და ბოლოს ამ ოცნების რეალიზება იწყებოდა. მაგრამ დღეს, 2012 წლის 21 თებერვალს, პრაქტიკულად ჩვენ ისევ იქ ვართ, სადაც ჩვენი წინაპრები. ჩვენი ამ დეკლარაციით ჩვენ იმ ოცნებას ვეხმიანებით, ჩვენ მთელი ქართველი ხალხის ოცნებას ვეხმიანებით. საქართველოში უნდა დამკვიდრდეს დემოკრატია. სხვანაირად ქართული სახელმწიფო ვერ შეიქმნება. სხვანაირად ძლიერი სახელმწიფო ვერ შეიქმნება. სხვანაირად ჩვენ გვექნება ძლიერი ხელისუფლება და სუსტი, დაბეჭდებული, გაღატაკებული მოქალაქეები. ეს არ არის ქართული ოცნება. ამიტომ ჩვენ მოსახლეობას, თითოეულ მოქალაქეს პირდებით სწორედ იმ ვალდებულებების შესრულებას, რომელმაც გაგვაერთიანა ჩვენ. ეს არ არის ლოზუნგები, ესაა ვალდებულება, ესაა პასუხისმგებლობა. საარჩევნო დემოკრატია უნდა დამკვიდრდეს ამ ქვეყანაში. საარჩევნო დემოკრატია, როდესაც უზენაესი გამსჯელი არის ქართველი ხალხი და არა პოლიტიკოსები და არა სხვადასხვა ბერკეტებით შეარაღებული ადამიანები. ჩვენ უნდა დავამკვიდროთ ეს ტრადიცია, რომ ყოველ 2-4 წელიწადში ერთხელ ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, ვინ დარჩეს ხელისუფლებაში, ვინ წავიდეს, ვინ რა დოზით და რა ხარისხით იყოს წარმოდგენილი თვითმმართველობის თუ ცენტრალური მართვის ორგანოებში. ჩვენ დავამკვიდრებთ თვითმმართველობას, ამას პირდებით ქართველ ხალხს. გავათავისუფლებთ სასამართლოს პოლიტიკური წნეხისგან და დიქტატისგან. როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის და ვაანალიზებთ იმას, რომ პრობლემები, რაც ამ თვალსაზრისით ქვეყანაშია, ეს არ არის შემთხვევითი პრობლემები. ამ ხელისუფლებამ გადაწყვიტა და მოინდომა და გააკეთა ის, რომ ქვეყანაში პარლამენტს არავინ არაფერს არ ეკითხება. ეს შეგნებულად გაკეთდა. ეს განაცხადეს მათ, რომ ეს ასე გვინდაო. სასამართლო რომ არ არის დამოუკიდებელი, ეს მათი გადაწყვეტილებაა, მათი ხედვაა. მოქალაქე რომ არ არის ძლიერი და მოქალაქეს არ აქვს თავისი პოლიტიკური უფლებების გამოხატვის საშუალება, ეს გადაწყვეტილებაა, ეს ხედვაა. ჩვენ ამ ხედვას სრულად ვემიჯნებით. ჩვენ ვთვლით, რომ ძლიერი ქვეყანა, ძლიერი სახელმწიფო, ეს არის ძლიერ მოქალაქეებზე დაფუძნებული საზოგადოება. და ის დემოკრატიული ინსტიტუტები, რომელზეც საუბრობთ,
Soret liberalul, democratiul, ghirebulebze, dapuznebul institutebi. Ei sunt aici os garanti mokalakis zlierebis, mokalakis ketildreobis. Ta ara mati ketildreobis, vin schelisuplebașia. Amitom, democratia, esaris, ceni ertaderti gza, ertaderti sașualeba cinsulis. Soret ase cemtrovași ixneba gza, natosken, eurocaușirisken. Soret ase cemtrovași ixneba gza, conflictebis mogoarebisken. Ez ჩვენ კოალიციის დღევანდელ პარტნიორებს იმ ხალხს ვინც იმედის თვალით უყურებს ამ ყველაფერს ძალიან კარგად გესმის და ჩვენ ამას გავაკეთებთ. Მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი დიდი პრობლემა. Პრობლემა კი იმაში მდგომარეობს რომ ჩვენ ვუპირისპირდებით უკვე დამარცხებულ ხელისუფლებას. Ერთმა ქართველმა დედამ ირინა ენუქიძემ დაამარცხა ეს ხელისუფლება. Da ყველაზე სახიფათო სწორედ დამარცხებულ ხელისუფლებასთან ურთიერთობაა. Იმიტომ რომ მათ დასაკარგი როგორ ჩანს აღარაფერი დარჩათ. Საკუთარი თავის გარდა. Იმიტომ რომ დაკარგეს ავტორიტეტი. Დაკარგეს ნდობა. Დაკარგეს მორალური უფლება იყვნენ ამ ქვეყნის მართველები. E ასეთი ხელისუფლება, სწორედ დამარცხებულ ხელისუფლებასთან ურთიერთობა არის ძალიან სერიოზულად, ძალიან ჭკუით, დიდი სიბრძნით გასააზრებელი ქმედება. Ამიტომ ჩვენ უნდა გვეყოს ერთდროულად პრინციპულობაც, შემართებაც, სიბრძნეც, ქვეყნის სიყვარულიც და ყველა იმ თემის და საკითხის გადაწყვეტა და მოგვარება, რომელიც საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვება სჭირდება. Ე დარწმუნებული ვარ ქართველი ხალხი ამ არჩევნებში გაიმარჯვებს და ჩვენ ამაში ხელს შევუწყობთ.